შეიძლება სცენაზე სკანდალებს არავინ ეთყობს, მაგრამ ეს პროექტი თავისი წვლილებით თურთ მაინც აქტიური განხილვის თემა. ცეკვავენ ვარსკვლავებში სიტუაცია ნელ-ნელა იძაბება. მას შემდეგ რაც პროექტს რამოდენიმე წვლილი მაყურებლის გადაწყვეტილებით, ზოგი კი ჯანმრთელობის გამო გამოაკლდა, ინტერესი სულ უფრო და უფრო მატულობს. Senebat rom bolos proiecti Nini Ciclaurma da Iacob Cupuniam datoves. Momgheraltan ertad amkuiras outsiderebshi mohta Jano Izorias da Karen Alisenkos tsqulits. Proiectis dasrulebamde sul ragats erti tvercheba da nelnela liderebits ikvetebian. Miuxedavad imisa rom metsqulet proiectis ert-erti sauketeso motsekvave Mzia Orvelashvili shekhta. Gasul kuiras proiecti Dutas Khirtladzem datova. Duda șezlo, zalian cargat seguanu. Isa, ca te-a dat avis, ormoc procent, rad șezlo, masro, e ce nebia proiecti. Da, mi-au tulit, duda stro, ca e ca te-a israt, ma șezlo, ho, duda șezlo, ro, moe go proiecti. Ma gram, mi-a zahod, ro, ahal gazdev zda ultimul, ho, ra, eu ce am tu zgaver tobio. Da, zalian nigeria, damieni. Idev Prohan Mokle aghmochinda proiectchi Mis Sakartvelos Nuka Qaralashvilis moghvazeoba. Modelis metsqile studia Telas motsekvave Reziko Robakidze gakhldat. Imis gamo rom tsekvaven varsklavebis monatsileebs zalien datsurtuli grafiki aqt, Nukas Slevandeli Tbilisis modis kviraulis gamatovebats moutsia. Zalien ber chvenebaze momitsia uaris tkma, magram ert chvenebaze movakhenxe gamosla Salmeghoniashvilis chvenebaze. Tumsa mis Sakartvelom proiecti ramodenime kviris cin datova da rizikots chveul sakmianobas miubrunda. Sul ceta khnis cinam ukanasqnelma Kaukasiis tasze Sakartvelos chempionatshi miigo monatsileoba da meore adgili daigava. Ceqovenma gamoachina ratkomandas chveni profesia, magra წელს სტარტება უკვე 21-ით, ანუ რამდენი წელი 21 წელია ეს კონკურსი არსებობს, რომელიც ხალბატონალ არის და თეგის გაჩილაძემ დაარსა. დღემდე პროექტის ლიდერებს შორის ირიცხებიან მომღერალი ლიზა ყენია და რატი გაჩეჩილაძე. ცეკვავენ ვარსკვლავების გამოწელს, რატიმ კავკასიის თასზე მონაწილეობა ვერ მიიღო, თუმცა ტურნირის მსაჯებს შორის მოხვდა. Ecoanii sunt amsapureba, da, imi sunt amsapureba, ro, ahal, tuli, da, uite, ne da, jerky de carga taru, arte, tati, shirt, mi ia sa cu patru ori, tuli, da, mai tineli, aroca, am deniha, nimușa, am scobit, da, is, mi-e magalita, da, cu da, indentro, mi-e mușa. Ამწყვლის შესახებ განსაკუთრებით ბევრს საუბრობენ. სოციალურ ქსელში ყოველდღიურად ბევრი ჯორი იწერება. ჯორი არ ყოფილა ის ამბავი, რომ ლიზა ყენია ერთ-ერთი რეპეტიციის შემდეგ საავადმყოფოში მოხვდა. მომღერალმა თავის დაზიანება მიიღო. ვაჟიშს როს დაშავდა, უკვე რა ვიცი, რამდენი დაზე არა. უკვე ბევრჯერ დაშავდა ვაჟიშს, ამ არ აქვს. ფეხები დალეწილი, რა ვიცი, ყველაფერი დალეწილი მაგ მეყო შემთხვევაში. Რაღაცნაირად მიმოშვება წელიც მაწუხებს. რავი, მაგრამ მოცკავის ცხოვრება ეგეთია. რამდენიც არ უნდა გეთქმას და რამდენიც არ უნდა იმას, მაინც უნდა გაუძლო და წინ უნდა წახვიდე. ლიზასთან ერთად კი ადვილად შევეწყო, ლიზას ხასიათებითაც და ყველაფრითაც, მაგასთან ადვილად მოსკე. ეხა წინაზე იყო წყვილის გასვლა და მან ცოტა გაგვიტინ ყველას გაუჭირდა, იმიტომ რომ მაინც ახალი ადამიანია, შეჩვევა უნდა, კომპოზიციის დამახსოვრება უნდა, დამუშავება უნდა. Ორი ახალგაზრდა სტანდემი მაყურებლის გასული კვირის რჩეულია. ლიზამ და რატიმ ხმის მიცემის მიხედვით რეიტინგში პირველი ადგილი დაიკავეს. მეორე ადგილზე გავიდნენ მსახიობი ანდრია გველესიანი და სალომე ჭაჭუა. ქულებით მესამე პოზიცია კი სტანისლავ ბონდარენკოს და ნიკე კეშელავას ხვდა წილად. მეოთხე მეხუთე ადგილებზე მეწყვილეებთან ერთად ეკა ამირეჯიბი და ჯანო იზორია მოხვდნენ. ცეკვავენ ვარსკვლავების ფინალი 27 ივნისს გაიმართება და ეჭვი გვაქვს, რომ რაც აქამდე ვნახეთ, იმის ნახევარიც არაა, რაც წინ გველის.